talk. That music is for everyone, Mr. McMurphy. ფილმის, ვიღაც ამ გუგულის ბუდეს გადაუფრინა, მთავარ ღირსებას მსახიობების უბადლო თამაშის გარდა წარმოადგენს მისი იდეა, თავისუფლების იდეა. How about it, you creep, you lunatic, mental defective? Let's hear it for Bulgus Red. ნაწარმოების ეკრანიზაციის ნახვისას გიჩნდება განცდა, თითქოს ფსიქიატრიული კლინიკა ავტორიტარული სახელმწიფოს მინიმოდელია. პაციენტები რიგითი მოქალაქეები არიან. მედდა რედ ჩედიკი ცივსისხლიანი მართველი, რომელსაც საკუთარი წესრიგის ფილოსოფია აქვს, რომელიც გამორიცხავს ქაოსის ელემენტს, პიროვნულობას და თავისუფალი სივრცის არსებობას. ფილმი მაკმერფის ფსიქიატრიულ კლინიკაში მიყვანის სცენით იწყება, თუმცა პაციენტი არ არის ფსიქიკურად შეშლილი. ის არ ეგუება საავადმყოფოში არსებულ რუტინას, არა ადამიანურ წესებს, პაციენტისადმი უხეშმოპყრობას და ბრძოლას უცხადებს არაჰუმანურ რეჟიმს. You're not gonna say that now. You're gonna pull that handheld shit now with the boat the chief just voted it was 10 to 9. I want that television set turned on right now. ადმინისტრაცია მაკმერფის მორჯულებისთვის ზალღონეს არიშურებს. იქნება ეს ტვინის გამორეცხვის, აბები თუ შოკური თერაპია. კლინიკაში ადამიანის გამოჯანმრთელებისთვის არაფერი კეთდება. გარემო უმოძრაობისკენ, უმოქმედობისკენ, გათიშულობისკენ, უსიცოცხლობისკენ და ჭაობში ჩაძირვისკენ გიბიძგებს. თუმცა როცა თავისუფლების წყურვილი დიდია, მას ვერანაირი ძალა, შეზღუდვა თუ თავს მოხვეული იდეოლოგია ვერ დაუდგება წინ. სწორედ თავისუფლებასთან ზიარება იყო ავტობუსის გატაცება და ღია ზღვაში სათევზაოდ გასვლა. ზღვა ხომ შეუზღუდავ სივრცეში გაჭრის სიმბოლოა. სანამ რომანი ეკრანებზე მოხვდებოდა, ის თეატრის სცენაზე დაიდგა. მაკმერფის როლს კირკ დუგლასი ასრულებდა. მანვე კენკიზისგან ფილმის გადაღების უფლება $20,000 იყიდა. კერკმა ფილმის გადაღება შვილს, მაიკლ დუგლას მიანდო. ის ფიქრობდა, რომ მაიკლი ამ კინოსურათში მთავარ როლს ათამაშებდა, თუმცა ასე არ მოხდა. ამ მიზეზით მამაშვილი დიდი ხნის მანძილზე ერთმანეთს არ ეკონტაქტებოდა. თავად რომანის ავტორი კენკიზი ამბობდა, რომ მას ფილმი არასდროს უნახავს. ის აპროტესტებდა ფილმში რომანის მთავარი გმირის, ინდიელი ბრომდენის მეორეხარისხოვან პერსონაჟად გადაწევას. კინოსურათმა 5 ოსკარი მიიღო, მათ შორის საუკეთესო ფილმის ნომინაციაში. მილოშ ფორმანმა კი კარიერაში პირველი ოსკარი საუკეთესო რეჟისურისთვის. ქალის მთავარ როლზე რეჟისორები და პროდიუსერები რამდენიმე კანდიდატს განიხილავდნენ, მათ შორის ელენ ბერსტინს, ჯეინ ფონდას და შირლი მაკლეინს. საბოლოოდ კი გადაღების დაწყებამდე ერთი კვირით ადრე რეჟისორმა ლუიზა ფლეტჩერს დაურეკა და სწორედ ის დაამტკიცა მედდა რედჩედის როლზე. მსახიობი სწორედ ამ ფილმში განსახიერებული როლით შევიდა კინოს ისტორიაში და ოსკარიც დაიმსახურა. Okay, I want to see the hands. მარლონ ბრანდო იყო პირველი მსახიობი, რომელიც მაკმერფის როლზე განიხილებოდა. თუმცა პროდიუსერმა დუგლასმა როლი არც მამას და არც ბრანდოს, არამედ ჯეკ ნიკოლსონს შესთავაზა და მისი კარიერის ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი პერსონაჟის შექმნის საშუალება მისცა. საბოლოოდ ნიკოლსონმაც პირველად დაიჭირა ხელში ოსკარის ოქროს ქანდაკება. სიგნსა და ეკრანიზაციაში მაკმერფის გმირის განეიტრალებით ვერაფერი დააკლეს თავისუფლების იდეას. ინდიელმა ის მონური ყოფისთვის არ გაიმეტა. მისი სურვილი კი თვითონ აასრულა. ჩალეცა ფანჯარა, გაიქცა ფსიქიატრიულიდან და მონობაზე თავისუფლებით გაიმარჯვა. რომანს არ ჰყავს მეორე ხარისხოვანი პერსონაჟები. ყველა პერსონაჟი ჩართულია მიმდინარე მოვლენებში. ეს მათი საერთო თავგადასავალი, საერთო სივრცე. და ცოტა ირეალური, მძიმე, ჩაკეტილი, მაგრამ საერთო დროა.